პირველ რიგში თბილისი ოპენი არის გამართება 16, 17, 18 ივნისის ფარგლებში, სამდღიანი ფესტივალი გვექნება წელს. ჰედლაინერები ყავს ანათემა 16 ივნის, 17 ივნის რუსული ჯგუფი ლენინგრადი და 18 ივნის არქივი, რომელიც უკვე ამოყოფია ჩვენს სცენას. რომელი ქართული ბენდები დახვდნენ მათ ჩვენს ფესტივალზე? Ну, пати мат чам мотла ძალიან შორს წამიყვას, იმიტომ რომ ეს 30-ზე მეტი ქართული პროექტი, რომელიც უმეტესობაც სახელდახელოდან ფაქტობრივად ხელით შევარჩიეთ და ჩვენი აზრით ისინი საუკეთესოები არიან ამ ეტაპზე ქართულ მუსიკალურ სცენაზე. რა თქმა უნდა, ეს არის სხვადასხვა ჟანრის, სხვადასხვა მუსიკალური სეგმენტის არტისტები, ისევე როგორც მეინსტეიჯზე, აგრეთვე გოლდენ სტეიჯზე და ელექტრონულ სცენაზეც. ბატონ დავით, სად ჩატარდება, როგორც ვიცი, ახლა ლოკაციები ხშირ არიცვლება, კოჯორში იყო თუ არსებობს, მე რომ დავესწარი შარშან წინ და წელს თუ არის განსაზღვრული უკვე ადგილმდებარეობა და ბილეთის ფასი. ხო, შარშან იყო ლისე, ანუ ლისი იპოდრომის მიმდებარე ტერიტორიაზე და წელსაც ადგილი უცვლელია. იპოდრომიდან 1 კილომეტრის დაშორებითაც კი არ არის ჩვენი ვანდერლენდი, როგორც ჩვენ ვეძახით, ლისი ვანდერლენდი. ხო, ბილეთის ფასი ჩვენ 29 აპრილამდე გვაქვს ასეთი აქცია, რომ ყიდით მხოლოდ სამდღიან ბილეთს, ანუ ფესტივალის აბონემენტს და მისი ფასი 100 ლარი, ხოლო TBC ბანკის მომხმარებლებისთვის მოქმედებს 20%-იანი ქეშბეკი. ეს როგორც ვიცით, დღეს ჰქონდათ პრესკონფერენცია, სადაც წარადგინეთ ის შემსრულებლების ანსამბლები და ბენდები, რომელიც დაისწრებიან. საინტერესოა, რა გამოხმაურება მოყვა იმ მაყურებლის მხრიდან და იმ მსმენელის მხრიდან, რომელიც ყოველთვის ესწრება თქვენს მიერ ჩატარებულ ფესტივალებს. ძალიან დადებითია. რა თქმა უნდა, ნუ ყოველთვის open air-ს თან ახლავს ეს რაღაც სხვადასხვა მოლოდინები, რომლებიც ნუ მხოლოდ კარგია რომ ჩვენგან ელოდებიან. ხო არის კონკრეტულად რომელიმე ჰედლაინერის ჩამოყვანის სურვილი წინა სეზონიდან? ბევრი ძალიან, ანუ ყოველდღეს ესე არის, რომ ყველას იმის ჩამოყვანა უნდა, ვინც რა თვითონ გონია, რომ ყველაზე კარგი ჰედლაინერია და მის მუსიკალურ გემრებს უფრო შეესაბამება. Ну, ამას რა თქმა უნდა, ყოველწლის ჩვენ გვესმის ეს სურვილები და ვცდილობთ, რომ რა თქმა უნდა, ყველას ადამიანს და მსმენელს კონკრეტულად იმ ჯგუფს ვერ ჩამოვყვანთ, რომელიც თვითონ უნდა ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად დავაბალანსოთ მუსიკალური სცენა და ყველა ადამიანმა იპოვოს თავისი ადგილი, ასე ვთქვათ, open air-ზე და საყვარელი არტისტი open air-ის line-up-ში. ანუ დავით და ბოლოს გვითხარით, თუ არის აი ეს სირთულეები ფესტივალთან დაკავშირებით, open air-თან დაკავშირებით, ვიცი რომ ძალიან ისეთი დამტვირთული გრაფიკი ამ დღეების განმავლობაში და წინასწარ საორგანიზაციო საკითხების თუ არის უკვე მოგვარებული და თუ გაქვთ რაიმე პრობლემა, რაში თქვავის ჩვენ დახმარებას? ცხადია ჩვენ, ანუ მოგვარებულიც გვაქვს, დაგეგმილი არის მთლიანად pre-production-ის და თვითონ ფესტივალის დღეებიც უკვე. ნუ პრობლემები როგორც ასეთი, ანუ სირთულეები და გამოწვევები ჩვენ ფესტივალს არასდროს არ აკლდა და არც ახლა არ აკლია, თუმცა როგორც ყოველთვის იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი ისე ჩაივლის, როგორც დაგეგმილია და დიდი იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი კარგია.